რატომ დაიწყო 2022 წელს რუსეთმა ომი უკრაინასთან? ყველა მიცის მგონი მიზეზი. არა მგონია მე ვიცოდე ბრძანეთ. მე მგონი კარგად იცით, ერთ-ერთი მიზეზი იყო ნატო და ნატოს გაფართოვება, ხომ ასეა? ანუ თქვენ გინდათ თქვათ, რომ ნატოს გაფართოვება იყო პროვოცირება? არ მინდა ამაზე სპეკულირება, არ ციტირება მინდა რუსეთის მთავრობის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იყო უკრაინის ნება და განზრახვა გამხდარიყო ნატოს წევრი და ჩვენ ამიტომ ხედავთ შედეგებს. ეს იყო ღარიბაშვილის გამოსვლა ბრატისლავაში და ამ გამოსვლის ნაწილიდან სადაც ძალიან ბევრი მესიჯი იყო არეული, მთავარი იყო ის, რომ იმიტომ დაიწყო რუსეთმა ომი უკრაინაში, რომ ის ნატოს გაფართოებას ეწინააღმდეგება. ეს არის ზუსტად ის არგუმენტი, რომელიც უკრაინაზე თავდასხმის გასამართლებლად მოყავდა რუსეთს. ღარიბაშვილი დღეს კიშინიოვში თავს იმართლებდა ბრატისლავაში გაკეთებული განცხადებების გამო, რომელმაც შოკში ჩააგდო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ევროპარლამენტარისგან ასე ორ სიტყვაში შეფასდა გავარით მოსკვა. თუმცა რამდენად გამოუვიდა ეს თავის მართლება, ამაზე მოგვიანებით. სამწუხაროდ მეგობრებო, ჩვენი ხელისუფლების განცხადებები მართლა ერთ-ერთი ემთხვევა რუსეთის განცხადებებს. ბრატისლავაში რა თქვა, ამას შეგახსენებთ, რომ უკრაინაში პუტინის ომი კიევის მისწრაფებამ გამოიწვია ნატოშიო. ქართული ოცნების მთავრობა ნატოს წინააღმდეგ. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება საერთაშორისო სკანდალის მიზეზი ხდება. ცulis თუ არა საქართველოს დასავლურ კურსს. რატომ დაიწყო 2022 წელს რუსეთმა ომი უკრაინასთან? მე მგონი კარგად იცით, ერთ-ერთი მიზეზი იყო ნატო და ნატოს გაფართოვება, ხომ ასეა? უარი ნატოსა და ევროკავშირზე. სლოვაკეთში მთელი მსოფლიოს წინაშე ღარიბაშვილმა ოცნების რეალური მიზნები გამოააშკარავა. 26 მაისს ევროპის დროშის ჩამოხსნიდან 4 დღეში ივანიშვილის პრემიერმა უკრაინაში ომის დაწყების მიზეზად ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გაფართოება და ნატოში უკრაინელების გაწევრიანების სურვილი დაასახელა. გველაპარაკება მოსკოვი. 2008 წელს რუსეთის მიერ ოკუპირებული ქვეყნის პრემიერმა დღეს ცივილიზებული მსოფლიოსგან ეს შეფასება დაიმსახურა. პრემიერი ახლა ღალატობს საკუთარ ხალხს და ყიდის რუსეთზე, ამბობენ ევროპაში. გლობალური უსაფრთხოების კონფერენციაზე ღარიბაშვილის სიტყვები საერთაშორისო პოლიტიკურმა საზოგადოებამ თარგმნა როგორც საქართველოს ხელისუფლების დასავლური კურსის ცვლილების მიმანიშნებელი და როგორც უარი ნატოში ინტეგრაციაზე. და რა თქმა უნდა, ღარიბაშვილის ეს პოზიცია გახდა ქართული ოცნების პრორუსულობის კიდევ ერთი მტკიცებულება. საერთაშორისო ტრიბუნიდან პირველად ქვეყნის მეთაურმა ღიად თქვა უარი ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში საქართველოს გაწევრიანებაზე. დაუპირისპირდა ევროკავშირს და ადანაშაულა, რომ თითქოს მათ გამო არ აქვს დღეს ჩვენს ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. პრემიერმა, რომლის ქვეყნის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული, კრემლის მესიჯები გაახმოვანა ევროპის შუაგულიდან. დასავლელ პარტნიორებს უთხრა, რომ თავარია რუსეთი არ გააღიზიანონ, ქვეყანას სტრატეგიული მოთმენის პოლიტიკა აქვს და ამიტომაც არ გადადგამს არც ერთ ნაბიჯს, რაც რუსეთს არ სურს. უმწვავესი და უპრეცედენტო კრიტიკა მოჰყვა პრემიერის განცხადებებს საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. ეს არის საქართველოს ღალატი, ლაპარაკობს მოსკოვი, პუტინის სიტყვებს თუთიყუშივით იმეორებს ღარიბაშვილი. სწორედ ასე პასუხობენ დასავლელი პარტნიორები ღარიბაშვილის გამოსვლას მნიშვნელოვანი ვილნიუსის სამიტის, ნატოს სამიტის წინ. ერთ-ერთი მიზეზი იყო უკრაინის ნება და განზრახვა გამხდარიყო ნატოს წევრი. უარი და ღია თავდასხმა ნატოსა და ევროკავშირზე. უკრაინის ომში პრემიერმა საერთაშორისო ტრიბუნიდან ნატო დაადანაშაულა და თქვა, რომ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში უკრაინის გაწევრიანების სურვილმა ქვეყანა ომამდე მიიყვანა. ჟურნალისტის შეკითხვას კი რამ გამოიწვია ომის დაწყება უკრაინაში, პრემიერმა რუსული სახელისუფლებო გზავნილებითა და რიტორიკით უპასუხა. რატომ დაიწყო 2022 წელს რუსეთმა ომი უკრაინასთან? ყველა მიცის მგონი მიზეზი. არა მგონია მე ვიცოდე ბრძანეთ. მე მგონი კარგად იცით, ერთ-ერთი მიზეზი იყო ნატო და ნატოს გაფართოვება, ხომ ასეა? ანუ თქვენ გინდათ თქვათ, რომ ნატოს გაფართოვება იყო პროვოცირება? არ მინდა ამაზე სპეკულირება, არ ციტირება მინდა რუსეთის მთავრობის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იყო უკრაინის ნება და განზრახვა გამხდარიყო ნატოს წევრი და ჩვენ ამიტომ ხედავთ შედეგებს. ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა ქვეყნის პრემიერმა საერთაშორისო ტრიბუნიდან ღიად თქვა უარი ნატოში გაწევრიანებაზე. დასავლელ პარტნიორებს უთხრა, რომ თავარია რუსეთი არ გააღიზიანონ, ქვეყანას სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა აქვს და ამიტომ არ გადადგამს არც ერთ ნაბიჯს, რაც რუსეთს არ სურს.
ეს არის საქართველოს ღალატი, ლაპარაკობს მოსკოვი, პუტინის სიტყვებს თუთიყუშივით იმეორებს ღარიბაშვილი. უპრეცედენტოა საერთაშორისო გამოხმაურებები ირაკლი ღარიბაშვილის გამაოგნებელი და ღიად პრორუსული განცხადებების შემდეგ. შეშფოთებულია ამერიკის ევროპული ძალების ყოფილი სარდალი, ხუთვარსკვლავიანი გენერალი ბენ ჰოჯესი, რომელიც თავად ესწრებოდა სამიც ბრატისლავაში. გაუცებულია ოცნების ხელისუფლების განცხადებებით. ქართული ოცნების მთავრობამ უკვე შეწყვიტა ევროკავშირის დროშების გამოფენა დამოუკიდებლობის დღეზე. ახლა კი პრემიერ-მინისტრმა ფაქტობრივად განაცხადა, რომ ქვეყნის მიზანი ნატოში გაწევრიანება არ არის. რატომ ცდილობენ ისინი, რომ ხელბორკილებით მიებან გვამს, რომელსაც ახლანდელი კრემლი წარმოადგენს? გავარით მოსკვა. დასავლეთში კი ღიად სვამენ შეკითხვას, რა დაემართა საქართველოსა და თავადვე პასუხობენ. დღეს ქართული ოცნება რუსულ ბანკოს თამაშობს. ქართული ოცნება პუტინიზმს აღარ მალავს, ივანიშვილისა და სხვების სანქციების დროა. მათ თავიანთი ქვეყანა წარუმატებლობის გზაზე წაიყვანეს. ღარიბაშვილმა თქვა, რომ ვიღაცის გავლენის ქვეშაა და ეს არ არის ქართველი ხალხი. ამბობს იმ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ასევე სურს ნატოში გაწევრიანება და რომელიც ახლა ღალატობს თავის ხალხს და ყიდის რუსეთზე. საქართველო ამ ყველაფერზე უკეთეს სიმსახურებს. რა აბსოლუტური ნაძირალაა, უკაცრავად არც ღარიბაშვილთან მიმართებაში ზრდილობის მცდელობას არ ვაპირებ და არც ქართულ ოცნებასთან. ეს სრულიად შემზარავია. დამჭკვინველია, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი პუტინის სიტყვებს თუთიყუშივით იმეორებს ფორუმზე, სადაც ის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ უფრო მეტ მხარდაჭერას უნდა ავლენდეს. სრულიად სხვაგვარადაა და აბსოლუტურად პირიქით არის. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ეს იცის, მან უბრალოდ რუსული პროპაგანდის მხარდაჭერა აირჩია. თავდაცვა არ არის ესკალაცია, კრემლის სამარცხვინო პროპაგანდა საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან. ქვეყნის პრემიერმა ბრატისლავაში გაკეთებული ანტიდასავლური განცხადებებით საპატიო ადგილი დაიკავა ლუკაშენკოს გვერდით, როგორც პუტინის მოკავშირემ. მსოფლიო თანამეგობრობა არა მხოლოდ საკუთარი ქვეყნის დამაზიანებელი განცხადებებით გააკვირვა, არამედ იაფასიანი პოლიტიკური კინგლაობითაც. ახლა ისე როგორც არასდროს დასავლეთში ყველა თანხმდება, რომ ქართული ოცნება კრემლის ინტერესებს ემსახურება, თუმცა იმაშიც დარწმუნებული არიან, რომ საქართველოს მოქალაქეები ქვეყნის გარუსებას არ დაუშვებენ. გაწევრიანებაზე პირველი დეკლარირებული უარი განაცხადა რუსმა ირაკლი ღარიბაშვილმა, რომელიც ასევე იმართება კრემლიდან პუტინის რუსეთის მიერ. პრემიერის სტატუსით მოძრავი ღარიბაშვილი არის უდიდესი საფრთხე საქართველოს ეროვნული ინტერესების და ეროვნული უსაფრთხოებისთვის. ეს კაცი გადაიქცა რუსეთის რუპორად, იმ რუსეთის, რომელსაც დანარჩენი მსოფლიო იზოლაციას და არ მიიღების პოლიტიკას უცხადებს და აღარსად იწვევენ რუსეთს, მაგრამ მათ მაგივრად დადის ღარიბაშვილი და აჟღერებს კრემლის გზავნილებას. პრემიერ-მინისტრმა ამ მნიშვნელოვან ფორუმზე პირდაპირ რუსული პროპაგანდის გზავნილებით ისაუბრა, როდესაც განაცხადა, რომ უკრაინამ თავად ფაქტიურად, ასე ვთქვათ, დაიმართა ის, რაც დაემართა, იმიტომ რომ გადაწყვიტა, რომ ნატოში გაწევრიანებულიყო. მე მჯერა რომ მას მშვიდობა სურს. მე დაუჯერე პრეზიდენტ პუტინს, როცა მას გუშინ ვესაუბრე. ფიქრობ, მიზეზი რის გამოც ომი დაიწყო, იყო ის, რომ ბაიდენმა თქვა, რომ უკრაინას შეეძლო ნატოში გაწევრიანება. მას ეს არ უნდა ეთქვა, ეს იყო სისულელე. სტამბოლში შვილი დედას ტირის. ყიდიან ყმაწვილს. სჭრეტენ ჯვარს წინ წმინდა ნინოს მუხზე დაცემულს. რამდენ საფასებ მაგ პატარას კითხა საბამ სპარსელს სპარსულად და
მოუთმელად ელოდა პასუხს. უი, ქართველი მეგონა და სპარსი ყოფილა, წარმოსთქვა ბალღმა ყური მოჰკრარა საბას სპარსულს. არა პატარავ, ქართველი ვარ, ქართველი, გესმის? უი, დედასთან წამიყვანზია, საბას სრემლები მოეძალა. ატირდა კაცი. თავის ბალღობა გაახსენდა თავის ტანზია. საქართველოს ვით ეს ყმაწვილი ასე მცირეა. საქართველოსაც ვით ამ ყმაწვილს ასე ყიდიან. საფრანგეთს ვთხოვოთ გვიშველისო, სასაცილოა. შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზე ჰკიდია. ასე ფიქრობდა სულხან საბა ხელჯოხიანი. მხარდამხარ საბას ის აწია ბიჭი მისდევდა.